ვერ მოიძია, ვერ ნახა ის საშუალება, რომლითაც ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს, თავიდან ავაცილებდი აი ამ მოსალოდნელ პროვოკაციას. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან კარგი საშუალება მასმედიის საშუალებით შევატყობინო ყველა დაინტერესებულ პირს. Მაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ბუნტი მზადდება. ამიტომ მე მივმართავ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართალდამცავ ორგანოებს, რომ არავინ არ ეცადოს ეს ბუნტი დაუკავშიროს ტარეილ ფოცხვერიას. ვინაიდან მაქვს ინფორმაცია, მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ტარეილ ფოცხვერია არანაირ ბუნტის გეგმაში მონაწილეობას არ იღებს, მას ნამდვილად არ სურს ბუნტი და მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. თუკი ხვალდა ზეკ ასეთ რამეს ექნება ადგილი და დაიწყება ბუნტი, არავინ არ ეცადოს, რომ ტარეილ ფოცხვერია შეაწმინდოს ხელი, როგორც ეს წინა ხელისუფლების მართველობის პერიოდში მოხდა. მოგეხსენებათ, რომ ტარეილ ფოცხვერია ბუნტის ორგანიზებისთვის იყო მსჯავრდებული, საკმაოდ მძიმე იყო ის წლები, რომელიც მან მეშვიდე დაწესებულებაში გაატარა. ახლა მაქვს ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მზადდება ბუნტი, არის დაწყებული შიმშილი, როგორც მერვე დაწესებულებაში, მე-17 დაწესებულებაში, ამას შეუერთდა ქსნის დაწესებულება და ეს იქნება ფართო მასშტაბიანი და რატომღაც ფიქრობენ სამართალდამცავები, აი ბუნტის ორგანიზატორად ისევ დასახელდეს ტარეილ ფოცხვერია. მაშინ როცა ტარეილ ფოცხვერიას არანაირი შეხება და ნამდვილად ვიცი, რომ ტარეილ ფოცხვერია არანაირ ბუნტს არ გეგმავს. ეს ბუნტი უშუალოდ არა, ტარეილ ფოცხვერია არაფერ შუაშია, ამიტომ ვაკეთებ მე ამ განაცხადს. მაქვს უშუალოდ პატიმრებისგან ინფორმაცია, პატიმრებისგან და ამ პატიმრების უკმაყოფილება რით არის გამოწვეული. აი ეს დანაპირები, რომელიც ახალმა ხელისუფლებამ მისცა პატიმრებს, ჯერჯერობით არ შესრულებულა უმრავლესობა. პირველი ის, რომ სამედიცინო კუთხით რაიმე გაუმჯობესება მომხდარიყო. არაფერი, მე მყავს ჩემი დაცვის ქვეშ მყოფია ვლადიმერ ქარჩავა და შემიძლია თამამად განვაცხადო 7 თვის განმავლობაში არაერთი განცხადება, როგორც პატიმარს, ასევე მისი ინტერესების დამცველ ადვოკატს, პირადად მე, შემიტანია როგორც დეპარტამენტის თავმჯდომარის სახელზე ციხის ექიმთან, ამასთან ერთად სასჯელ აღსულების მინისტრთან, ბატონ სოზარ სუბართან. არანაირი რეაგირება აი ამ განცხადებაზე არ მომხდარა. არ არის, დიახ. ის კი ბატონო, გეტყვით. ანუ აქვე დღონიძიებად მოგახსენებთ, რომ 18 ივნის ტარეილ ფოცხვერია შეუფარდა კანონიერი ქურდობისთვის არის ბრალდებული. იგი კანონიერი ქურდობისთვის იხდიდა სასჯელს, მოიხადა ეს სასჯელი და სწორედ აი იმ მუქარის შემდეგ, ვინაიდან მან არ დატოვა საქართველო და ვერ დატოვებდა თავის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის გამო, ამის გამო მას წაუყენეს ისევ კანონიერი ქურდობა და დღეს უკვე არის საუბარი იმაზე, რომ მას ბუნტის ორგანიზებაში დასდონ ბრალი. მაქვს ეს ინფორმაცია, მზადდება გეგმა ამისთვის, ამიტომ მე ვაფრთხილებ სამართალდამცავ ორგანოებს, რომ არ გაბედონ და ხელი არ დაადონ ტარეილ ფოცხვერიას. დიახ, არის საკმარისი პირობა ამისი. დიახ, და ამას შეუერთდება. ეს არის გიორგი ქემოკლიძე, მეორე პიროვნება დავით გელაძე და მესამე პიროვნების სახელი და გვარი დადგენილი მაქვს. უბრალოდ ამ ეტაპზე თავ შევიკავებ, გადავამოწმებ, კიდევ ამოწმებ რაღაც ინფორმაციებს. ესენი იყვნენ ბატონ ტარეილ ფოცხვერიასთან, რომელიც აი ამ პერიოდში განთავისუფლების ცნობის მოლოდინში იყო და შევიდნენ და მუქარა იყო, რეალურია ყოველ შემთხვევაში, დაემუქნენ. თუ 3 დღის განმავლობაში იგი არ დატოვებდა საქართველოს ტერიტორიას, აუცილებლად დააპატიმრებდნენ და კიდეც აუსრულეს აი ეს დანაპირები. ეს იყო მისი დაპატიმრება, რასაც ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში, 9 წლის განმავლობაში ვაპროტესტებდით. ზუსტად იგივე განხორციელდა ხეჩინაშვილის კლინიკაში. დაახლოებით 40-მდე შეიარაღებული პოლიციელი შეიჭრა ტარეილ ფოცხვერიას პალატაში.
სადაც მოხდა პიროვნება, რომელიც მეთოვანზე იყო მიერთებული და პოლიციელებს, როგორც არ ჰქონდათ საპროცესო კანონმდებლობის შესაბამისად იქ შევარდნის უფლება, ასევე საავადმყოფოში დადგენილი წესების საწინააღმდეგოდ იმოქმედეს. ამჟამად ზის 18 დაწესებულებაში, მოგეხსენებათ, რომ მას ციხის პერიოდში, პატიმრობის პერიოდში ჩაუტარდა სამი ურთულესი ოპერაცია, ამოღებული აქვს ხორხი, ხმის იოგებთან ერთად, საყლაპავი მილი აქვს ამოღებული, ვინაიდან ეს არის ჯავრდებულთა და ბრალდებულთა სამკურნალო დაწესებულება, ეგრეთ წოდებული რეზბანიცა. ე ბატონო, 5 18-ში ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით სიწყნარია. სიწყნარია დღესდღეობით. 5-9-9 17-41-27. Тиях. Сустат ასე განვითარდა მოვლენები, როცა ის ბუნტის ორგანიზებისთვის იყო მშავდებული. მე თამამად განვაცხადებ, რომ აი იმ საქმეში, როგორც მისი ინტერესების დამცველი ადვოკატი, არანაირი მტკიცებულება არ იყო იმისა, რომ მან ბუნტის ორგანიზება გააკეთა. მიუხედავად ამისა, ბუნტის ორგანიზებისათვის ტარეილ ფოცხვერია მშავდებული იქნა და ძალიან დიდი სასჯელი შეუფარდეს.